Da gurshi arasutsloonis mglelobis sakmeze braldebuma Ego Nebierizem napitsim sajulta sasamartloze uari tkva sasamartlo protsesi Rustavis meukse penitenciur datsasebulebashi braldebulis usaptkhovebidan gamomdinare mosamartlis gadatsqotilebit gaimarta. Datsvis mkhare prokuraturis mtkitsebulebebs sada otsnobs rats imas nishnobs rom sasamartloze ekspertizis dasknas da Nebierizis telefonidan amogebul video masalas detalurat sheistsavlian. Momdevno sxtoma 6 marts gaimarteba. Napis მსაჯულთა სასამართლოთი სარგებლობის უფლება ფაქტიურად მოესპო ეგო ნებიერიძეს იმის გამო რომ ინფორმაციის წყარობით ყველაფერი გავრცელებულია აბსოლუტურად ყველამისა ძალიან ძნელად გაჭირდება ნაფის მსაჯულთა შერჩევა რომელიც უფლებით სარგებლობს და ნაფის მსაჯულთა სასამართლოზე უარი განაცხადა რა თქმა უნდა გამოძიება დასრულებულია ფაქტიურად საქმის არსებითი განხილვა დაიწყება და შესაბამისად სასამართლო იგულისხმა სასამართლო განხილვას არსებითი განხილვის ეტაპზე გამოიკვეთება იქ გააქვს სამართლებრივი შეფასება მიეცემა თვითონ მტკიცებულებას და დასკვნაც ისეთი დადგება. სასამართლო პროცესზე ბრალდების მხარეს მიერ იქნა მტკიცებულებები წარმოდგენილი, დაცვის მხარეს არ ქონია შუამდგომობა, ბრალდების მხარეს მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებების დაუშვებლად ცნობასთან დაკავშირებით, სასამართლომ სრულად გაიზიარა ჩვენს მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებების კანონიერად მოპოვების საკითხი და შესაბამისად ყველა მტკიცებულება დაუშვა არსებითად განსახილველად, ასევე საქმე გადაეცა არსებითად განსახილველად სასამართლოს. გადაისინჯა ბრალდებულის მიმართ შეფარდებული აღკვეთის ღონისძიება პატიმრობა, სასამართლო კლავ გაიზიარა ბრალდების ხარის არგუმენტები, თუ რატომ უნდა ყოფილიყო პატიმრობა გამოყენებული. ეს საქართველოს